Lucky, soplis მეურნეობასა და fermerul საქმიანობის განვითარებაზე უნდა ვისაუბროთ, ვინაიდან ხვალ გამართება fermerta სათათბიროს ოფიციალური პრეზენტაცია და უკვე აქტიურ საქმიანობას დაიწყებს საქართველოს fermerta ასოციაციის მორიგი ინიციატივა fermerta სათათბირო. Fermerta ასოციაცია ერთგვარ პლატფორმას წარმოადგენს, რომელიც ძირითადად სხვადასხვა დარგობრივ თუ პროფესიულ აგრარულ ასოციაციებს აერთიანებს, რომლის მისიაა ხელი შეუწყოს საქართველოს სოფლის მეურნეობას Grad განვითარებას სფეროში ჩართული ორგანიზაციების ძალისხმევის კოორდინაციის გზით. Იმაზე თუ რა გზა გაიარეს ინიციატივის ავტორებმა აქამდე და რა იქნება ფერმერთა სათათბიროს საომავლო გეგმებში, ჩვენ ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილესთან და ამავდროულად სათათბიროს სპიკერთან, ბატონ რატი კოჭლამაზიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. Მოგესალმებით ბატონო რატი, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. გილოცავთ ხვალ დიდი დღეა ფერმერთა სათათბიროს oficialul prezentația გაიმართება, მაგრამ სანამ მიხვიდოდით აქამდე, დარწმუნებული ვარ, გზელი გზა გაიარეთ, აი მოკლედ რომ გითხრათ ჩვენ და მაყურებელს რა იყო ამ ინიციატივის საფუძველი და რა გზა განვლეთ აქამდე, სანამ დააფუძნებდით სათათბიროს. Კი ბატონო, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. Ფერმერთა სათათბირო ეს არის ასე ვთქვათ ფერმერთა ასოციაციის ფერმერების უფლებების და ინტერესების ადვოკატირების თავარი მექანიზმი და პლატფორმა, რომელიც ჩვენ თავის დროზე 2017 წელს დავაფუძნეთ და აღებულია დასავლეთის განვითარებული ქვეყნების მაგალითები. Ამ პროცესში, ჩამოყალიბების პროცესში, იმ პერიოდში თვითონ ლატვიის ფერმერთა პარლამენტის თავმჯდომარე მონაწილეობდა, ასევე მონაწილეობდა ევროპის ფერმერთა და კოოპერატივების განვითარების ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ კუთხით და შესაბამისად ეს მოდელი პირდაპირ პასუხობს დასავლეთში განვითარებულ მოდელი, რა თქმა უნდა, ქართულ რეალობაზე მორგებული. Ხუთი წლის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად იმუშავა ფერმერთა სათათბირომ, რომლის წევრებიც იყვნენ თითოეული მუნიციპალიტეტიდან წარმომადგენელი ფერმერები, ორ-ორი წარმომადგენელი თითოეული მუნიციპალიტეტიდან, საკმაოდ ფართო და მასშტაბური, ასე ვთქვათ, პლატფორმა იყო, სადაც იკრიბებოდნენ ფერმერები იმისათვის, რათა პრობლემატიკა მოეტანა და არა მარტო პრობლემატიკა მოეტანა, არამედ გადაწყვეტის გზები შეეთავაზებინა შესაბამისად დაინტერესებული მხარეებისთვის. ეს იქნება სახელმწიფო, როგორც საკანონმდებლო ისე აღმასრულებელი ხელისუფლება თუ საერთაშორისო ორგანიზაციები თუ სხვა დაინტერესებული მხარეები. Მაგრამ მივედით დღეს უკვე იმ ეტაპამდე, როდესაც ქვეყანაში გაჩნდა დარგობრივი ასოციაციების სიმრავლე, რაც არის ძალიან კარგი და ჩვენ ამ პროცესს ფერმერთა ასოციაცია 2017 წლიდან უწყობთ ხელს, რომ მათ მცირე ვიწრო დარგობრივ ასოციაციებს ვეხმარებით სხვადასხვა გაძლიერების მიმართულებით, რამდენადაც გვესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ესეც, რა თქმა უნდა, დასავლური პრაქტიკაა, რომ სათათბირო აღარ იქნება ფერმერების, არამედ ფერმერების გაერთიანება, არამედ იქნება ფერმერთა გაერთიანებების გაერთიანება. რამდენი ასოციაცია ამ ეტაპზე? დღეის მდგომარეობით ეს არის 23 ასოციაცია წარმომადგენლობითი თითქმის ყველა დარგიდან, რაც განვითარებულია საქართველოში. Კი ბატონო, და ვთქვათ, ამ ასოციაციებს ხო თავისი დღის წესრიგი აქვს, თავისი საქმიანობა, ხო ისინი ისედაც საკუთარი ინტერესების ადვოკატირებას ახორციელებენ რაღაც? აი რატო სათათბირო, რატო ამ გაერთიანებების გაერთიანება? ეს რა დამატებით უპირატესობას მისცემს ფერმერებს, ვინც არიან იმ პროფესიულ ასოციაციებში გაწევრიანებული? ძალიან კარგი კითხვაა, ამაზე მარტივი პასუხი არსებობს, რომ ძალაერთობაშია, თუმცა არც ლადრო ვთქვათ, ძალიან ბევრი საკითხია სოფლის მეურნეობაში, რომელიც არის სისტემური, არის ზოგადი და ეხება თითქმის ყველა ასოციაციას. Ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერთა ასოციაციების გაერთიანება და შესაბამისად ფერმერის ხმის გაერთიანება, რომ ერთობლივად მოხდეს ამ საკითხების წინსამოწევა და შესაბამისად ადვოკატირება. აქედან გამომდინარე, ერთი ეს არის, რაც მნიშვნელოვანია, მეტი ძალა ექნება და მეტი კოორდინაცია იქნება თვითონ სექტორს შიგნით. Მეორე მნიშვნელოვანი საკითხია, რომ არსებობს გარკვეული ასოციაციები, რომელიც ახალ ჩამოყალიბებულია. ჯერ იმდენი გამოცდილება არა აქვს ამ მიმართულებით. ჩვენ ფერმერთა ასოციაცია, როგორც ყველაზე მძლავრი ასოციაცია ქვეყანაში და ასევე ქოლგა ასოციაცია, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ არა მარტო ვიწრო დარგობრივი მიმართულებით მუშაობთ, როგორც სხვა დარგობრივი ასოციაციები, არამედ ჩვენი წევრები არიან ყველა დარგიდან წარმოდგენილი ფერმერები და ასევე ეს დარგობრივი ასოციაციებით. აქედან გამომდინარე, ვეხმარებით ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში მათ, რომ კიდევ უფრო გაძლიერდნენ და ინსტიტუციური განვითარების კუთხითაც მათ შორის ინსტიტუციური განვითარება მოახდინონ მათ თავიანთ დარგში.
Și baton, ძალიან საინტერესოა ამ ფერმერთა სათათბიროს ესეთ ინდივიდუალური და ასოციაციურ ფორმატში გადასვლა და ეს გულისხმობს ნიშნავს ალბათ იმასაც, რომ თვითონ დარგიც მეტნაკლებად განვითარებულია ჩვენთან, სოფლის მეურნეობას გულისხმობს, მაგრამ რა გვითხარით აი წელს პირველი პრიორიტეტული ასე ვთქვათ ამოცანები რა ექნება სათათბიროს, რომ უახლოეს მომავალში რას უნდა ველოდოთ სათათბიროს? Კი ბატონო, ხო აქვს ოფიციალური პრეზენტაცია, თუმცა მანამდე დაახლოებით 8-9 თვიანი მოსამზადებელი პერიოდი იყო, დაწყებული შეხვედრები ინდივიდუალურად ასეთ ასოციაციებთან, შემდგომ შეთანხმება რაზე თანხმდებით, რადებულების გარშემო ერთიანდებით, მთელი რიგი საკომუნიკაციო სტრატეგია და ასე შემდეგ, რაღაცა შიდა შეხვედრები, რომ შეთამაშება მომხდარიყო, პროცესი როგორ უნდა წარიმართოს, როგორ მუშაობთ და ასე შემდეგ. Და ეს შეხვედრები დაგვირგვინდა გასულ წელს დეკემბერში, ჰქონდა დიდი გაფართოვებული სამდღიანი შეხვედრა, სადაც ასე ვთქვათ სამოქმედო გეგმა გავწერეთ უკვე 2023 წელს, როდესაც უკვე აქტიურად იწყებს ფერმერთა სათათბიროს ეს განახლებული შემადგენლობა საქმიანობას, რა იქნება პრიორიტეტული. Როგორც გითხარი, ძირითადი მაინც არის საერთო საკითხები და ყველაზე მწვავე საკითხები, რაც არის როგორც წესი ინტერსექტორალური, რომელიც ეხება არამარტო ერთ დარგს, არამედ მთლიანად დარგს. Და გამოიკვეთა, რა თქმა უნდა, განათლება არის ერთ-ერთი ეს მიმართულება, განსაკუთრებით პროფესიული და დუალური განათლება ამ მიმართულებით, რომელიც მიმდინარეობს რეფორმა ქვეყანაში და მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში უფრო აქტიურად იყვნენ. Да, სათათბიროს ჩართვის გზით ფერმერები ჩაერთვნენ. Კი ბატონო, ამ კუთხით დარგობრივი ასოციაციები და შესაბამისად ფერმერები უფრო აქტიურად იყვნენ წარმოდგენილი. მნიშვნელოვანია ასევე ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ზოგადად რესურსებზე ხელმისაწვდომობა, იქნება ეს მიწა, წყალი და ფინანსები, რაც ასე ვთქვათ კრაუს და არის ძირითადი რესურსები განათლებასთან ერთად, რაც საჭიროა თანამედროვე სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. გამოიკვეთა, რომ მნიშვნელოვანია ასევე რეალიზაციის მიმართულებით მუშაობა, როგორც შიდა ბაზარზე, ისე საექსპორტო ბაზრებზე და სხვადასხვა მიმართულებით. თუმცა ვიტყოდ, რომ ეს სამი არის სხვილი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც უკვე სათათბირო მიმდინარე წელს უკვე დაწყებული აქვს მუშაობა. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. გილოცავთ კიდევ ერთხელ აი ახალ ფორმატში საქმიანობის დაწყებას და მიმდინარე სიახლეებზე პირობას ვიღებთ თქვენგან, რომ აუცილებლად ჩვენთან მოხვალ სტუმრად და გავახმოვანებთ ხოლმე თქვენს იმას. Კარგად, ბრძანდებოდეთ, მადლობა რატი.